გამარჯობა თვითონ მაყურებლებო მიგესალმებით ყველა ჩვენი არქის მაყურებელს და ახლა შემოგთავაზებთ ვიდეოს როგორ წავშალოთ ისეთი ფაილები რომელიც არ იშლება ჩვეულებრივ Windows როაჯერს წაშლას და არ იშლება შემოგთავაზებთ უსაფრთხო ვარიანტს არასოდინარებისთვის ასე ვთქვათ მცხმარისის და მცხმარისის იქ თავისთავად წაშლის უფრო სხვანაირად ამიტომ დავიწყოთ ახლა ვიდეო დავიწყოთ აი ეს ფაილი აგერ რომ არის ამას დავდაფაუსურებთ თქვებით ამ ვიდეოს აღწერაში და გადმოიწერეთ ვაყენებთ WinLockers ეს ვეთანხმებით ეს აგინდა რასაც გვაძლევთ დასაყენებლად ასე როგორც მეუნიშნე აი პირველი ტიჩკა მოხსენით დატოვეთ მარტო მეორე აი ეს თუმცა არის დაყენდა აი ახლა პირველ რიგში რა უნდა ვქნათ რომ არ წავშალოთ ისეთი ფაილები რითიც წაშლაც არ შეიძლება მე Windows 10 მიყენია ამიტომ განახეთ Windows 10-თან თქვენ შეხვდეთ პანელ უправленიაში და ეს Windows 10 დავაყენე ვიდეოთი რომელიც განახეთ მე ამის წინ Windows 10-ის დაყენება ანუ გაახლება 7-დან და 8-დან მარტივი ხერხით ისე დავაყენე და მუშაობს ყველაფერი ჩვენირად რომ ვუწოდეთ ყველა პროგრამები ყველა თამაშები რაც მეყენა იშვებს ჩვეულებრივად არ დამჭირდა გადაყენება თამაშების და ასე შემდეგ და Windows-ის მუშაობს ძალიან კარგად არანაირი პრობლემა არ აქვს ჯერჯერობით არ ქონია არანაირი შეცდომა არ მომგდია და მე თუნდაც გამიკვირდა რომ ასე კარგად მუშაობს და ახლა გადავიდეთ შევდივართ პანელ უправленიაში მე ჩემ შემთხვევაში აქ ამ პანელ უправление თქვენ Windows-ში თუ იყენებთ სადღაც აქ იქნება მიაგნებთ ალბათ შევდივართ პანელ უправленიაში აი ესეთ გაიხსნება შემდეგ აქ ვაჭერთ კატეგორიებიდან ნიშნავთ კრუპნი значки რომ წერია აი მეორეს და აი აქ ვეძებთ რაღაც განახეთ ახლა პარამეტრი პროვადნიკა ამას ხსნით და შემდეგ გადავდივართ აი აქ ვიდში აი მაგ ვიდში გადავდივართ ვიდში ჩამოდივართ ლათქვევით და აუცილებლად იყოს ეს ზედა უნდა იყოს მონიშნული ამიტომ შეგვიძლია ახლა დაცვლილება იქნება განახებთ აი გავხსნათ მაგალითად ჩვენ ახლა აი თუნდაც დისკი აი ნახეთ რა ფაილებიც აქვს აგერ შეხედეთ ახლა აი ეს ქვევით თუ გაქვთ მონიშნული აუცილებლად მონიშნეთ ზევით რატომ აქ განახეთ ახლა აი ქვევით რომ იყოს მონიშნული ნახოთ იცით აი ნახეთ რამდენი ფაილები გამოჩნდა აქ ზედმეტი ფაილები ამ ფაილის წაშლა არ შეიძლება არანაირ ვარიანტში ეს ფაილი რომ წაშალოთ C-დისკზე შეიძლება Windows-მა აღარ გაიშვა საერთოდ აი C-დისკზე ნახეთ ახლა რამდენი ფაილები გამოჩნდებოდა აი ნახეთ რამდენი ფაილები არის რომელსაც ამას შევით ასე რომ ვიზამ და პრიმენით მიცნოთ ნახეთ გაქრობა და აი Windows Old მაინც დარჩა რატომღაც მოდი ნახეთ გავაახლოთ ესეც არ უნდა იყოს Windows Old ეს ძველი Windows ეს არ მომიშლე ალბათ აი ამას ამოშლი არა უშავს ნუ ეს უნდა იყოს აუცილებლად მონიშნული ზემოთ თუ არის თქვენთან ქვემოთ აუცილებლად მონიშნეთ ესე ზემოთ მიეცეთ პრემიანით და ოკეი ასე რომ ვთქვათ შემდეგ ასე ვაკეთებთ შემდეგ უკვე შლის რისი წაშლაც მინდა აი ეს ჩემი ძველი Windows-ია მოდი ამას წაშალოთ უბრალოდ თუ წაიშლება ჩვეულებრივად ნახოთ ჯერ მაგი იშლება რა თქმა უნდა პრობლემა აი წაიშლებს მაგალითად არის ფაილი ისეთი რომელიც არ იშლება აი ნახოთ შევალახსნოთ C-დისკზე განახებთ აი მაგალითად ამ ფაილის წაშლა განახებთ ახლავე აი პანდა security მეყენა ადრე და ამის წაშლა მინდა ნახეთ არ იშლება ჩვეულებრივად ასე რომ წაშლით აი ახლა ეს გავაჩეროთ ადმინ ამის წაშლა აი მაგალითად აი ფაილი გაქვთ თქვენ ამე და ვერ შევით ხო აი ჩემ შემთხვევაში ამ ფაილის განახებთ ახლა როგორ უნდა აი ჩვეულებრივად ვაჭერთ წაშლას ახლა არ ამოდის ეს წაშლა არ იშლება ეს Windows რა არის ამიტომ არ იშლება აი ნახეთ აი აშლის რა მაინც არის ფაილი ეს სიტყვით აი პაზარი გამიგო და აშლის ერთის თუ აშლის რა უნდა გავაკეთოთ მე თუნდაც ამ ფაილზე ნახეთ ის პროგრამა ჩვენ უნდა დავაყენეთ არის აგერ WinLocker-ი ვაძლევთ აი ასე ამ პროგრამას და უთითებთ ნახეთ უთითებთ udalili წაშლას და ვაჭერთ OK-ს
აი ამან დაგვიწერა, თქვენ შემთხვევაში შეიძლება წაშალოს პირდაპირ სრაზუ, ამ შემთხვევაში ეს ახლა მუშაობს და იმიტომ ვერჩის და დაგვიწერა ეს ფაილი თუ გინდათ, იქნება წაშლილი, შემდეგ გადაატვირთვის, სისტემის გადაატვირთვის შემდეგ რა. ვაჭრეთ ვეთანხმებით დას, თვითონ კომპიუტერზე ეს ფაილი იქნება წაშლილი, რომ იცოდეთ. აი მივეცით და ახლა კომპიუტერზე გადავტვირთავ, აი ესე მაგალითად ამ ფაილის წაშლა შეიძლება. ეს ფაილი ახლა წაიშლება ჩაულებრივად, მაგრამ მაგალითად ეს ფაილი არ იშლება, ხო? აი WinLocker-ს წავაშლებიოთ, აი WinLocker-ი აგერ არის, ხმით ისევ პროგრამით ვაჭრეთ და удалит. შეიძლება იყოს რას ბლოკირობად, მაშინ ვაჭრეთ რას ბლოკირობად და შემდეგ удалит. ნახოთ მეცა удалит და ოკეი. აი წაიშალა ეს ფაილი object build udalion. დაეწერა, აი ამას ნახოთ ახლა WinLocker-ით. ეს აი ოკეი. ნახოთ რა Windows ფაილი ასე რომ ვთქვათ. ნახოთ რომ განახოთ რომ დაბლოკირ ფაილებზე როგორ შვება, აი მაგათაც Windows დავაწეროთ, დავაჭიროთ უბრალოდ, აი ნახეთ. აი ესეთ რომელიმე ფაილზე ესე თუ გინახებს, აი აქ აჭერთ ჯერ ხო удалит და შემდეგ აჭერთ რას ბლოკირებად ვსე. ნუ ახლა მე ამას არ ვუძახებ, ეს Windows ფაილები და ეს უძახელო Windows აღარ იმუშავებს. მხოლოდ განახეთ. და შლის თითქმის 99% ყველაფერი შლის, რაც შესაძლებელია ნამდვილად რომ წეიშალოს. და რა პრობლემა არ აქვს. ნუ შლის ყველაფერს რასაც თქვენ გაშლით, თუ ვერ წაშალა. ეგრევე რო გადავთვალოთ კომპიუტერს აუცილებლად წაშლის. და ამიტომ ის რო განახეთ, პირველ რიგში ის მონიშნეთ იქ რომ არ წაშალოთ ესეთი ფაილები, რომ უმეტეს შემდეგ Windows-მა საერთოდ არ გაიშვათ. და შეიძლება იყოს რამე Windows-ის ფაილი, ასე ვთქვათ, თქვენ არ იცოდეთ და შემთხვევით წაშალოთ. ამიტომ აი იდო განახეთ პანელში რომ შეხვალთ, გადავდივართ კატეგორიებში, შემდეგ გადავდივართ პარამეტრულ ავადნიკაში, width-ში და ჩამოდივართ ლაქვევით და ეს უნდა იყოს აუცილებლად აქ. მე პაკაზovat скрытые файлы, ესე რო არ გვანახოთ ჩვენ Windows-მა, ესე ფარული ფაილები, Windows ფაილები და ასე შემდეგ. დაიტოვში იგი უნდა იყოს აუცილებლად ასე თუ გაქვთ აუცილებლად მოიშვით ეს ასე, იმიტომ ასე რომ იყოს თუ არ იცით ესეთ ფაილი შეიძლება წაშალოს, ხო საერთოდ აღარ ჩაითვალა კომპიუტერი. ამიტომ ეს იყოს save-ით. უნდა იყოს ასე, აი ესე როგორც მე მაქვს და ვაძლევთ ოკეი-ს და შემდეგ შევით უკვე რაც ხალხს უნდა, რაც ჩვენ გვინდა იმაშლით ამ პროგრამით, WinLocker-ით რომ განახეთ ახლა. კონი ყველაფერი ადვილია, ეხლა იმ გემშვიდობები, გაბათქურებით, მადლობა ყველას ვინც გვიყურებს. იყავით ჩვენთან ერთად. მოაჩახვედრამდე.